ყინავდა მის დედა. მოვადექით ჯიგრებო სამალავს. სალამი ჯიგრებო, მე რეზი ვარ და დღეს დაგიმტკიცებთ, რომ დინოზავრები არ გადაშენებულან. მეტიც გაჩვენებთ კიდევაც, იმიტომ რომ ერთ-ერთი მიძინებული არის მაღალმთიან აჭარაში, სადაც ახლა ამ ვიდეოთი გამოგზაურებთ. ამიტომ ჩაუჯექით, ვიდეო არ გადაახვიოთ, გამოწერა არ დაგავიწყეთ. მოვადექით ჯიგრებო სამალავს, ჯერ სიჩუმეა, მაგრამ მალე მოგასმენინებთ ამ დინოზავრის ღრიალს. პროსტა ერთი პრობლემა არის, თვითონ საკეთის გასაღები დაგვრჩა. თუმცა ეგ პრობლემაც ფაქტობრივად მოგვარებულია. ნახოთ რა მდგომარეობაში. აქეთა მხარე დაჩოქილია უკვე. ამას უყურე. ბოლომდე ჩაჩოქიდა. წინა საბურავიც დაშვებული. ეს დასავერია. ნიჩეო, ვარდება. საგანგაშო ისეთი არაფერი არ არის, გასაკვირი არც ყოფილა, იმიტომ რომ ორი თვეა და შეიძლება ორ თვეზე უკვე მეტია რაც აქ დგას ეს მანქანა. დამტვერილია, ამას გადავავლებთ, გავრეცხავთ, პრობლემა არ არის, თავარია ამოუქოქოთ. აკუმულატორი ჩახსნილია, ეხლა დავაერთებ ცოტა ხანში აკუმულატორს და უკვე გავაღვიძებ და გაგაგონებთ ხმას. ეს მართლა არეულობა არ გეგონოთ, ტენტია თვითონ მანქანის, როცა გარეთ დგას, მაშინ ვაფარებთ, გარაში არ გვჭირდება. მოკლედ დავაერთებთ, ეხლა გავაცოცხლოთ მანქანა. სითხეები ყველაფერი შემოწმებულია. გადავკრათ ახლა და ამოვქოქოთ უკვე დინოზავრი. პირველმა არ გაამართლა. Sta ნომერი 2. როგორც ვახსენეთ, დაჩოქილია მანქანაო, თვითონაც გვიწერს, რომ ძალიან დაბლა არის დაწეული მანქანა. ეხლა გაჩვენებთ აწევის პროცესს და თან გაიგებთ როგორ მუშაობს თვითონ ABC სისტემა. ეს ღილაკია, ეგრეთ წოდებული პადუშკების სისტემის ამწევი ღილაკი, რომელმაც უნდა აგვიწიოს მანქანა, ორჯერ ვაჭერთ ამ ღილაკს და მანქანა იწევა ჰაერში. დაწევასაც გაჩვენებთ, ბარემ რამდენადაც კომფორტულია თვითონ ეს სისტემა, იმდენად ძვირიანი. ეხლა უცებ საბურავი დავბეროთ და მერე გავიდეთ და როგორც საჭიროა, ისე მოვეწყოთ ამ მანქანას. ეგ არის მეგობრებო, ამოვქოქეთ უკვე მანქანა, როგორც ხედავთ. ეხლა გავიდეთ, ცოტა გავატასაოთ, გავიკატაოთ, ცოტა ერთ-ორ სიტყვას თვითონ მანქანაზე მოგიყვებით, რას წარმოადგენს, როგორ შევიძინეთ საერთოდ, საიდან მოდის. და თვითონ ჩვენ YouTube არქის შესახებაც მომავალ გეგმებს გაგაცნობს.
გამოვედით მეგობრებო, ახლა მივდივართ რომ ბენზინი ჩავამატოთ, იმიტომ რომ ძველი არის და თან უკვე ცოტა არის დარჩენილი, მე გადავავლით მანქანას და დანარჩენს უკვე კაი კადრებს შემოგთავაზებთ მანქანის გარიცხვის შემდეგ. თეორიის სიტყვა მინდოდა მე თქვა ამის დაკიდების სისტემაზე, წეღან გარაჟში რაც გავაკეთეთ აწევა, ეგ არ არის ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული ჰაერის პადუშკები, ეს არის ჰიდრავლიკური დაკიდების სისტემა. ანუ პადუშკები თვითონ არის Z-ოვანი პადუშკები არის და როგორ მუშაობს თვითონ ეს სისტემა, რა ძალიან ჩახლართული და რთული სისტემა არის, მაგრამ რამდენადაც რთულია, იმდენად კარგია. ანუ თვითონ მანქანა თავისით ცდილობს მაქსიმალურად მოსახვეებში დაიცვას ბალანსი. არ ქონდეს იმის მომენტი, რომ ან ერთ მხარეს გადაიწვიოს, ან მეორე მხარეს და თავს ისე გრძნობ, როგორც სპორტული დაკიდების სისტემა არის. მაქსიმალურად არის ტრასაზე დაკრობილი მანქანა. ეს მაშინ რა თქმა უნდა, როცა ABC სპორტი არის ჩართული, ანუ დახისტებული როცა არის პადუშკები. გარდა მაგისა, როცა ვამუხრუჭებთ, ცხვირის დაწევის მომენტი არ აქვს მანქანას და ასევე აქსელერაციის დროს, როცა გაზის პედალს შევეხებით და თუნდაც ფიცხად დაუძრავთ მანქანას, ცხვირის აწევის მომენტიც არ აქვს. ეხლა წინ მოსახვეები გველოდება და დემონსტრაციისთვის პატარა ვიდეო შემოგთავაზებთ შიგნიდანაც, ასევე მოსახვეებში როგორ დგას მანქანა და როგორ იჭერს თავს. ჩავართოთ ეხლა ეს ABC სპორტი, აქედან უნდა ჩავართოთ. უკვე ჩართულია, დახისტებულია, სხვათა შორის მომენტალური რეაქცია აქვს, როგორც კი დააჭერ, მაშინვე მოქმედებს თვითონ პადუშკები. ეხლა ვნახოთ, აგერ წინ მოსახვეები გველოდება, როგორ რეაგირებს. ცოტა აქსელერაცია. მაქსიმალურად დაკრობილი არის მანქანა, რასაც ქვია, ერთი წამით იმის შეგრძნება არ მაქვს, რომ რაღაცა გვერდზე იწევა. მაქსიმალურად დაცულად გრძნობ თავს. ახლა იმენა დაკრობილია ფასადზე. მართლა რა შედის ბიჭო? გოზიშვილი იყო მართლა რა შედის იქ აიფი. უბრალოდ არანაირი რყევა მანქანას არ გააჩნია საერთოდ, ისე შედის, ნახეთ. ისე შედის მოსახვეებში. ნახეთ. საერთოდ რყევა არ გააჩნია მანქანას, არც იმის შეგრძნება მაქვს, რომ შემეშინდეს და რამე რა, მაქსიმალურად დაცულად გრძნობ თვითონ მანქანაში თავს. კომპრესორის მუღამით ზუსტად ეგ არის, რომ გაზის პედალს როგორც კი ეხები, მთელი თორკი, ეს ამხელა თორკი რაც არის, ეგრევე მოაქვს რა, არანაირი ლაგი და რამე მსგავსი არ აქვს ტურბოსგან განსხვავებით. ნუ მიაფარე, ნახე, უნდა შეეხები, თორკი ეგრევე მოაქვს რა, ეგრევე გრძნობ მთლიან თორკს. მაგრამ დასწორებს ეს. ეგ არის მოვაცოცხლეთ ცოტა ჩვენი დინოზავრი და ეხლა გავჩერდეთ და ერთ-ორ სიტყვას მოგიყვებით თვითონ ამ მანქანაზე და მომავალ გეგმებზე. ნუ აქ ცოტა ცუდი ასასვლელია, ასვლას ვაპირებთ ზევით.
ეხლა ავწიოთ პადუშკები, თან დემონსტრაციულად გაჩვენებთ როგორ იწევა და ნელ-ნელა ავიდეთ ზევით. ოპა. ავედით. ხუთი და 5 AMG. კი, ნამდვილად 55 ვერსია არის. ეს ვასმოშინაყინი ნიკელები არ გეგონოთ და მე მირტყული, ნამდვილად ის არის, რასაც მანქანა წარმოადგენს. კონკრეტულად ეს მანქანა თუ ჯერ კიდევ ვერ მივხვდით, არის CL55 AMG კომპრესორი, რომელიც არის S კლასის, ანუ W220-ის კუპე ვერსია. კოდით არის W215. არის ქარხნულად ესეთი, ქარხნულად AMG კომპრესორია. ამაზე ბევრი რამე მიგვითითებს, სხვათა შორის სამუხრუჭე სისტემა კონკრეტულად, ასევე ეს ვერვა კომპრესორი, რაც მიგვანიშნებს, რომ ნამდვილად კომპრესორია. ასევე სალონის დეტალები, კონკრეტულად ეს სავარძლები, საჭეც AMG-ს არის, მესმის და ვიცი, რომ რა თქმა უნდა, ყველაფრის შეცვლა შესაძლებელია და ეს ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს, ძრავით შეიცვალოს, კომპრესორი დაედგა ჩვეულებრივ მანქანას, მაგრამ აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც გაჩვენებთ, ამ მანქანის არის ქარხნული. ჩემი აზრით 2000-იანების ერაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მოდელი ზუსტად ეს მანქანა გახლდათ. სხვათა შორის ძალიან დიდი ხანია მაქვს სურვილი, რომ შევიძინო და სრულიად შემთხვევით ჩაგვივარდა ხელში მინდა გითხრათ მეგობრებო. და ყველაზე მაგარი რამე, რაც მე პირადად მაგრად მისწორდება ამ მანქანაში არის, რომ არ გააჩნია ეგრეთ წოდებული სტოიკა, რაც გუზაოს კრავს. მთლიანი სივრცე არის შენს ხელში, შენს განკარგულებაში და ხედვის არეალი აქვს, რა ვიცი, უსაზღვროდ დიდი. კიდევ მინდა გაჩვენოთ ერთი დამახასიათებელი ნიშანი ამ მანქანის, რომელიც განასხვავებს სხვა მანქანებისგან კონკრეტულად ამ მოდელს. გიო, მოდი ახლო დავაჩვენოთ, როგორ იხსნება CL-ის კარი. ნახეთ მეგობრებო, ჩვეულებრივი მანქანისგან განსხვავებით, თვითონ მთლიანად კარი გამოდის გარეთ იმისათვის, რომ ნახე, გარეთ გამოდის მთლიანად იმისათვის, რომ ჩასაჯდომად გქონდეს მაქსიმალური კომფორტი და თვითონ დაჯდომის დროს აქ გაქვს, რა ვიცი, უსაზღვროდ დიდი ადგილი. ნახე, აჩვენე ესეც. რაც შეეხება დისკებს, მეგობრებო, დისკები არის 19-იანი, მიუხედავად ამისა არის მაინც ძალიან რბილი და ძალიან მომყოლი. რატომ არის რბილი? იმიტომ რომ დაკიდების სისტემა გაგვაჩნია ზეთოვანი პადუშკები, ეგრეთ წოდებული ჰიდრავლიკური დაკიდების სისტემა. გვაქვს წინაც და უკანაც დახვრეტილი აპორნები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადვილად გაგრილდეს და მივადგეთ ახლა მთავარს, რა გვაქვს გული. ამ თავარი, ეს არის ჩვენი ძრავი. 5 და 5 AMG კომპრესორი. მოგეხსენებათ, ეს ძრავი რამდენად პოპულარულია საქართველოში. ქარხნულად ამ ძრავს გააჩნია 500 ცხენის ძალა W219-ისგან და E-კლასისგან W211-ისგან განსხვავებით. ოდნავ მეტი ცხენები აქვს, ქარხნულად გააჩნია 500 ცხენის ძალა. თუმცა, რა თქმა უნდა, სრულიად სტოკად არ არის დარჩენილი, ეს ძრავი გაკეთებული არის რაღაცები და დეტალურად ახლა ვერ მოგიყვებით, მაგრამ ზოგადი წარმოადგენისთვის გეტყვით, რომ შემშვები და გამშვები გაკეთებული არის, გაგრილების სისტემა გაყოფილი არის, კომპრესორის და ძრავის გაგრილების სისტემა და გაგრილებისთვის იმისათვის, რომ არ გადახურდეს მანქანა, დამატებული არის დამატებითი რადიატორები. გარდა ამისა, ასევე გადიდებული არის დროსელი. ეს ყველაფერი იმისთვის, რომ რა თქმა უნდა მეტი ცხენი გქონდეს, მეტი თორკი გქონდეს და მანქანა იყოს უფრო მეტად ჯანზე, ასე რომ ვთქვათ, დაახლოებით 600 პლუსი იქნება ამ ეტაპზე მანქანა. და მთავარი დამავიწყდა, როცა კონკრეტულად ამ ძრავზე ვსაუბრობთ, ალბათ ყველას გაგიჩნდათ კითხვა და ყველას გაინტერესებთ, არის თუ არა დაშკიული კომპრესორი და კი მეგობრებო, პასუხი გახლავთ კი, რომ ნამდვილად დაშკიული კომპრესორია. ამ ეტაპზე ზედაშკივი არის დაპატარავებული, ძალიან არა, მაგრამ იმ დონეზე არის დაპატარავებული, რომ მეტი ცხენები მივიღოთ. რა თქმა უნდა, თორკიც. მართლა ეს არ გეგონოთ ჩემი ყოველდღიური მანქანა, იშვიათად გავდივარ გარეთ.
ამის თავარი დანიშნულება არის ის, რომ არის ჩემი პირადი პროექტი. ახლაც ისე გამოიყურება მანქანა, რომ სვეჟი არის საკმაოდ, მაგრამ ჩემი სურვილი არის ის, რომ მაქსიმალურად მივაახლოვო ქარხნულ მდგომარეობას, ქარხნულ კონდიციას. ძრავიდან დაწყებული, სალონით დამთავრებული, ყველაფერი მინდა რომ განვაახლო, რა თქმა უნდა, პოლირებაც ჩაუტარდება და ეს მთელი პროცესი მინდა გადავიღო და თქვენს გაჩვენოთ. მთელი არხის იდეაც და პროექტის იდეაც ზუსტად ეს არის და დაკავშირებული იქნება პროექტებთან. ამიტომ მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ მსგავსი პროექტები, მანქანები, ვისაც გაინტერესებთ ავტომოყვარულები, ვინც ხართ, აუცილებლად გამოგვიწერეთ, დაგვილაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაგვიწერეთ აუცილებლად, რას ფიქრობთ საერთოდ ამ პროექტზე. კონკრეტულად ეს კუზავი გახლავთ იაპონური კუზავი, მინდა გითხრათ, გარბენი სხვათა შორის ძალიან დაბალი აქვს, 145,000 კილომეტრი აქვს ახლა გარბენი, მაგრამ ასაკიდან გამომდინარე დროს მაინც რაღაც დეტალებმა ვერ გაუძლეს, რის განახლებასაც ვაპირებთ, როგორც გითხარით. ამ ეტაპზე ახლო მომავალში რასაც ვაპირებ, პირველი არის რომ კონკრეტულად ამ დისკებზე მინდა შევღებო შიდა გულები, ანუ გარედან ბორტები გააჩნია ამ დისკს, მინდა ეს გავაპრიალო და შიდა გულები შევღებო შავ ფერად. ამასთან დაკავშირებით მირჩიეთ თქვენს დამიწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ. გარდა მაგისა, სალონს რაც შეეხება, მაკაგონების ფერი თვითონ ქარხნულად რაც გააჩნია თვალში, მაგრამ მეჩხრება და არ მომწონს, ამიტომ ეს მაკაგონები უნდა განვაახლო და განახლებასთან ერთად შეუცვალო ფერი, რა თქმა უნდა, უფრო მუქი უნდა გავხადო. ამ ყველაფერთან ერთად მინდა გავაკეთო აუდიო სისტემა და გავაუმჯობესო, იმიტომ რომ რატომღაც ამ მოდელს იაპონიდან არ ჩამოყვა კარგი აუდიო სისტემა, თვითონ ეკრანის რაღაცა 20 კუთხედი ჩამოყვა, რასაც ქვია, ჩვეულებრივი ფიტებზე რაც აყენია. ეს პროცესი დაწყებულია, იმიტომ რომ მე შევცვალე უკვე თვითონ ეკრანი, ჩამოვიტანე ამერიკიდან aftermarket-ი Android ეკრანი, რომელსაც გაჩვენებთ ახლა კადრებში. რაც შეეხება დინამიკებს, ორი დინამიკი გვაქვს აქ, მაგის გარდა შიგნითაც გვაქვს პატარა დინამიკები. ამ დინამიკებთან დაკავშირებით თქვენი რჩევაც დამჭირდება, იმიტომ რომ ვფიქრობ, ან ძველი დინამიკი შევიძინო Harman-ის ან Boss-ის ბრენდის, ან რამე aftermarket დინამიკი შევიძინო და ისინი დავაყენო ზომების მიხედვით. ამიტომ ამაზეც დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო. ამ ყველაფერს მეგობრებო ჩვენც პირველად ვაკეთებთ, ამიტომ რა თქმა უნდა თქვენგან რჩევებს მივიღებთ, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარება თქვენი რჩევები ამ ყველაფერში. ეს იყო ზოგადი მიმოხილვა და მოკლე მიმოხილვა პირადად ჩემი პროექტის, რასაც ვუპირებთ ამ მანქანას. ნებისმიერი საქმე რაც გაკეთდება და რაც ჩაუტარდება ამ მანქანას, აბსოლუტურად ყველაფერს გადავიღებთ და გაგიზიარებთ თქვენს თავისი ფასებით და თავისი პროცესებით. ამიტომ გამოგვიწერეთ, არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა და ლაიქება ვიდეოსი და გარდა ამისა მინდა გითხრათ რომ ეს არ არის ჩვენი ერთადერთი პროექტი, ეს არის ჩემი პირადი პროექტი, მაგრამ გვაქვს ჩვენ მეორე პროექტის, ჩემი ძმის, ჩემი ოპერატორის პროექტი. დაგასპოილერებთ მაგ პროექტზე, პირდაპირ არ გეტყვით რა მოდელია, მაგრამ გეტყვით რომ ის მანქანაც არის Mercedes-ი, ის მანქანაც არის კუპე და ამ მანქანასთან შედარებით უფრო ძველია. ამიტომ დაგვიწერეთ კომენტარებში, აბა თუ გამოისროთ რომელ მოდელზე არის საუბარი. შემდეგი ვიდეო ზუსტად მაგ მანქანაზე იქნება. სხვათა შორის ეგ მანქანა ზუსტად 2 წელია გარაჟში დგას, 1 წელია საერთოდ არ დაქოქილა და შემდეგი ვიდეო იქნება ზუსტად მაგ მანქანის გაცოცხლების ვიდეო. ამიტომ დაგველოდეთ. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, გამოწერა არ დაგავიწყდეთ, რომ მომავალი ვიდეო არ გამოტოვოთ. ახლა კი წავიდეთ და დროებით მივაძინოთ ისევ გარაჟში. დაუბრუნდით სამალავს. აი, რა ვიწყეთ. ამ ყველაფერთან ერთად. გაი და სიბლიად რა. просто ერთი პრობლემა არის, საკეტი დაგვრჩა. თითქმის ეგრედან. თითქმის არა. კარგად შორა. გადაწია. რა თეთი რა? ფუი ბლედ. ეს ხელოვნური იყო.
მაგისგან კიდე შეგვიძლია სალონისგან რატო თიშა Dumb ways to die. Dumb ways to die.